მაიკო, წეღა წეღა დაატირე. ზედა რა კაი ჩვინები დაატრიალე ახლა რა მაგის ამღვიძლიები. ზედა ახლა რაც ხარ ნაოცფათები დედაბრის გაკეთებდი. დედაბრის გაკეთებდი. მარინა ყოფილიყო განახვირდა ზევს. წუთში წაკრავდა, ხე მყავს წიწილი. მე მაგის თავი არის. ობო რა. დედიკულას რაღაც გაკეთებ თუ არა? კი. კი ხომ? დედიკულა ეს ვაკეთებ ერთ-ერთი. კი, რაც ხარ, სხვანაირად აკეთებ და ჯერ 7-დან. 7-დან გამოვიდო და დაჭირი და პუდი. ბევრი ცხონდა, ბევრი. დედიკულას ჰქონდნენ სახლში ქათმები ყავდნენ და მე ვერ იქათამ. რატო? რატო? ახლა მყავს, ახლა ახლებს. სოფელში უკვე ხო ქათამი რა ფერი შეიძლება? სტურა მყავს, სტურა ვერ გვუშვებ და ვერ გვუშვი იმან კვერცხი არ დადვა. აბა? სტურა რაფერ უნდა მეისმინო, სტურა არ მეისმინო. ჰა? ყველაზე მოხერხებული ტანი. არის ბარქია მე ხომ მოგასმენიებ მე ეგ ისე რაღაცა. რა, გველი? გველი რას იყვირებდნენ? ასე რა სამხელა გველი ყოფილა გითხრა? ამის სიმსხვილე ბაყაყს ვაყავდაო. მე გდი ეხლა რა ბაყაყს არა, ვაღე რა ხო რა შე შენ და კვერცხს თუ არ წაატანებ ეს არაფერი არ არის. თუ გამოსავალი არ აქვს მაშინ გიქნებ. თუ არ უნდა მიიყვანო გულ 7 წელია. ხელი არ მოგიდო არ შე იმას გიზამ. არ შეგეშინე? გუროებები. ამ ფერი ამდენი ხო?